სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობს. დღეს ამერიკელი ამომრჩეველი საარჩევნო უბნებზე საკუთარ არჩევანს დააფიქსირებს. Არჩევნების შედეგები განსაზღვრავს, თუ ვინ დაიკავებს თეთრ სახლს მომავალი 4 წლის განმავლობაში. Ათობით მილიონი ამომრჩეველი პირადად ეწვევა საარჩევნო უბნებს, თუმცა დაახლოებით 99 მილიონმა უკვე მისცა ხმა ადრეული ხმის მიცემის თუ საფოსტო ბიულეტენის გამოყენებით. Პრეზიდენტი ტრამპი და მისი დემოკრატი მეტოქე, ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ჯო ბაიდენი დღეს კამპანიას აგრძელებენ. ბაიდენი პენსილვანიის ორ შტატში დაბრუნდება. პრეზიდენტი ტრამპი პენსილვანიას ორ შაბათს ეწვია, კრიტიკული მნიშვნელობის შტატს, რომელსაც საარჩევნო კოლეგიაში ციხმა აქვს. არჩევნების წინა დღეს ტრამპი 4 გადამწყვეტ შტატში ჩავიდა. მოგვიანებით პრეზიდენტი ვაშინგტონში მისი კამპანიის გუნდს მოინახულებს. შემდეგ კი გადაცემას ფოქსი და მეგობრები ეწვევა. განსაკუთრებული მნიშვნელობა არჩევნების დღეს მერყევ შტატებს აქვთ. უკანასკნელი კვლევები აჩვენებს, რომ ბაიდენი ტრამპს უსწრებს, მათ შორის მიჩიგანისა და უისკონსინის შტატებში და შედარებით ნაკლები უპირატესობით, მაგრამ პენსილვანიაშიც. ეს სამივე ტრადიციულად დემოკრატიულად განწყობილი შტატია, რომელიც პრეზიდენტმა ტრამპმა 4 წლის წინ მცირე უპირატესობით მოიგო. ბაიდენს იმედი აქვს, რომ დემოკრატიულ პარტიას ამ შტატების მხარდაჭერას დაუბრუნებს. ამ სამი შტატის უპირატესობა იმაშია, რომ თუ სამივე მათგანში ბაიდენი გაიმარჯვებს და ამასთან ყველა შტატში, სადაც 2016 წელს ტრამპის მაშინდელმა ოპონენტმა კლინტონმა წარმატებას მიაღწია, ის არჩევნებს მოიგებს. გამოკითხვები აჩვენებს, რომ ქვეყნის მასშტაბით ბაიდენი ტრამპს 8 პროცენტული პუნქტით უსწრებს. თუ პრეზიდენტი არჩევნებში წააგებს, ის უკანასკნელი 40 წლის განმავლობაში მესამე იქნება, ვინც ქვეყანას მხოლოდ ერთი ვადით მართავდა. თუმცა ამერიკის არჩევნების ბედი ეროვნულ დონეზე საზოგადო მხარდაჭერით არ განისაზღვრება. შედეგებს განსაზღვრავს, თუ რამდენ ხმას მოიპოვებს 538 წევრიანი საარჩევნო კოლეგიიდან პრეზიდენტი. კანდიდატმა არჩევნების მოსაგებად კოლეგიის 270 ხმა უნდა მიიღოს. კოლეგიის ხმები შტატებზე ნაწილდება. ყველა 50 შტატში ორის გამოკლებით მოსახლეობის უმეტესობის ხმების მოგება კანდიდატს ამ შტატების ყველა ხმას აძლევს კოლეგიაში. უფრო მეტი მოსახლეობის მქონე შტატს მეტი ხმა აქვს საარჩევნო კოლეგიაში. გარკვეულწილად ეროვნულ დონეზე ბაიდენის უპირატესობა ორ ყველაზე მეტად დასახლებულ შტატში მის პოპულარობას უკავშირდება. ესენია კალიფორნია და ნიუ-იორკი. მაშინ როცა ტრამპი ფიქრობს, რომ უთუოდ გაიმარჯვებს უფრო პატარა, ტრადიციულად რესპუბლიკელების მხარდამჭერ შტატებში. გამომდინარე იქიდან, რომ წელს ხმა ადრეულად რეკორდული რაოდენობის ამომრჩეველმა მისცა და ასევე იმაზე დაყრდნობით, რომ პენსილვანიის შტატი, რომელსაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, ფოსტით გაგზავნილი ხმების მიღებას 6 ნოემბრამდე აგრძელებს, სავარაუდოდ არჩევნების ღამეს საარჩევნო შედეგების საერთო სურათი არ იქნება. გამომდინარე იქიდან, რომ ფოსტით ხმას უფრო მეტად დემოკრატები აძლევენ, ვიდრე რესპუბლიკელები, წინასწარმა შედეგებმა ამის გათვალისწინებით შეიძლება უპირატესობა პრეზიდენტს მიანიჭონ. გავრცელდა ინფორმაცია გამოცემა აქსიოსის მიერ, რომ ამ შემთხვევაში პრეზიდენტი გეგმავს თავი გამარჯვებულად გამოაცხადოს, რაც დონალდ ტრამპმა უარყო. შეერთებული შტატების დიდ ქალაქებში არეულობას ელიან. მაღაზიებისა და კერძო საკუთრების ფანჯრები და ფასადები აჭედილია, იმ შემთხვევაში თუ არჩევნების შედეგებს საპროტესტო გამოსვლები მოჰყვება. ვინც არ უნდა გაიმარჯოს არჩევნებში მომავალი პრეზიდენტი, ამერიკის ისტორიაში ყველაზე ხანდაზმული იქნება. ტრამპი 74 წლისაა, ხოლო ბაიდენი 78-ის. გარდა საპრეზიდენტო არჩევნებისა, ამომრჩეველი 50 შტატში ასევე ხმას მისცემს წარმომადგენელთა პალატაში 435 კონგრესმენს. არჩევნები უწევს ასევე 35 სენატორს 100-დან. სენატი მნიშვნელოვანია, რადგან მასზე კონტროლის მოპოვების გარეშე ნებისმიერ კანდიდატს გაუჭირდება საკუთარი პოლიტიკის გატარება. სენატის შედეგები შესაძლოა საპრეზიდენტო არჩევნების შესაბამისად განვითარდეს, რადგან მნიშვნელოვანი შეჯიბრი, რომლის შესაძლო შედეგებიც უცნობია, სწორედ გადამწყვეტ შტატებში იმართება, მათ შორის ჩრდილოეთ კაროლინაში, ჯორჯიასა და აიოვაში. ზოგიერთ ტრადიციულად რესპუბლიკურ შტატში კი დემოკრატები წინ მიდიან, რაც მათ შანსებს აძლევთ სენატზე კონტროლი მოიპოვონ, თუმცა ეს რთული იქნება. წინასაარჩევნოდ ორი კანდიდატი ერთმანეთს თავს დაესხა. ბაიდენმა ტრამპის პასუხი გააკრიტიკა ახალ კორონავირუსის პანდემიაზე და მას ვირუსი უწოდა. ხოლო პრეზიდენტმა თქვა, რომ ბაიდენი მეხსიერების გაუარესებას უჩივის და ეს ძალიან სწრაფად უარესდება. შეერთებულ შტატებში საარჩევნო უბნების საღამოს 8 საათზე დაიკეტება, თუმცა დროის სხვაობის გათვალისწინებით ქვეყნის აღმოსავლეთში ხმის მიცემის დასრულების შემდეგ დასავლეთში საარჩევნო უბნები კვლავ მიიღებს ამომრჩეველს. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობდა. ჩვენი გადაცემების მოსმენა და ნახვა შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ჩვენს Facebook-ისა და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მადლობა, რომ გვიყურებთ. ნახვამდე.